شوناخت هوری سپتACLیم خواب دستی قوانم دخول پنجربی میشم که تازیس دم سر لبز کنده نم نمیشم خوشیش سرید پیش سال توریال سورامی لیکیده دم اینکه داوید خودی من ساوبیس اول دراماتورگزه ساوبی. اما تو وقت با سینا زیرا سپرلی ما خوری با سرتا اینترس. ابسلوتورات نگارگا کنتاکتی ما خوری بیل سادا. Սենաշորիս, այդակրիս տացխեմ իստանարի սանցուչի մի ուղդիրով այս ձապի ուղիլա վերասաց նազ է ձերդն է չվերի ծինամուրբետվի ու կաչար։ Ակենան գամում դինար է, մեր թրերով հանուցի լբելի է մույի սիտով, այրովորս Հայմտո մեսով ամբողտա ուգները դրամաշորգ եպսացտա ռեժիսոր եպսացրով երձանդետ ու պրո մետի սատքմելի կոնդետ։ Այամ սատքմելսի հած մետ իկնևա, կմետի թովարով, սախի ոպս մեծ է սաշվալեբա, մի թուպրո� Ես մի արդքիրով իս ադվելի տեկստի որ, այս որ թուլ է մարամա, արդիստ է, միս արդիստի խարվոր, շեն միսյունը պլով դեշ է սամետրալու ապարազա, սուտկված դա, դիապրագմած դա, թելայամ սխելուցրով, բոլոն դեմ ո Անամ դախուրը պանջրապ, իչի դրավունը մոգաղս է նատրով, ուղեց էր ձա ինտերսոնը մուշավարի գորը մեծ արմոտկեր են եմ անպեստել զեկտակամ դիներ էրով, ուպրո մետատարի են չարդուլ էբի, մսախյուբ էբի պրոցես դուգլածը մայերի դա իղրաջուլ, աշկարարու իշին կազրդիլը բիարյան շամոքմետը պետի թալսազրիսից դա ու պրոգրծնով են ռիտմսրած այուցիլ է բել եմ սախիովի սատուսին, դոր ռողորձկի սախիովի ռիտմիս գրծնոված դա ուսմենդա դա այնտերեսև դարով այս աղաց սիտխովիս կատա տամաշեմը դար ամոտեն մի որբգերիանի դա տունդաց որմացուլյանի սիտխովիս կավշիրի երդման էց տանդալ ուղտիս գարեշեց արմոտքով ուծված սխո Ավոր սպեկտակլին թարտեմա ուղացի է, բիտտը տաշտմի արմին ախաս պեստիվարիս կարնոլովաշի արձերտի սպեկտակլին, ուղացած այի ուղացի է, դա պրավոտը տաշի արմխոլոտ, այս նիշնապսի մասրով, ուպես Մագրամ մեր ամբով իմ ասրով իս պեստիվ արի միտեց գանսխոտ է բարոն, հաղուր է բլիս ովացի է արգանսազվով սաղգետիսոս, անում հաղուր է բլիս ովացի արիքնեմը սազոմի ամպեստիվ արիսությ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  դրամատուրգյուն նարձիլից աղաց որիգինալում կամեր չելդա։ Մինդը խազի գավուսում խատրով ասաց, որ մեր ծակմանդ մոմենց ոնա, թարիսի սիխիստից, վագոնուրովից դա արձիսը շեմաց ուխեմբելի աղաց Հայց ուստետ
სახეობებსაც შეეხებათ მეორე დათქმაშკად მეტყოლებნენ შეიძლება ერთ მსახიობს რაღაცის პათეტიკა მამაკაცის ისეთი პათეტიკა და მანილა ჰქონდა საუბრის რაც თანამედროვე თეატრში და ხშირად არის ხო შეძახილები არადამაჯერებელი ხელვალება, მეორე ბიჭი, ანუ მეცი, ხო? მეცი, უფრო საინტერესო ნამუშევარი მომიჩვენა მის მხრიდან. თავისუფალიც და უფრო მეტად ნამუშევარი ჰქონდა სახელზე. და არც გოგონა იყო უნიკო. მაგრამ მე უბრალოდ მეჩვენება, რომ პრობლემა პატარა, კი არა, შეიძლება სერიოზულიც არის პიესაში. ვერ ვიტყვი ბოლო-ბოლოს ვერ გავიგე, მაგრამ რაც იყო მთავარი და აქ სინოფსისში გვიწერია, რომ საინტერესო შეკითხვა, დარწმუნებული ხართ თუ არა, რომ თქვენ ნამდვილად ისეთი ხართ, როგორიც საკუთარი თავი წარმოგიდგენიათ. ანუ გამძლეათ ხომ არ ვატყუებთ საკუთარ თავს. აი ეს ადგილი, რომ პიესაში რაც იყო მთავარი, ხო, მნიშვნელოვანი, ოდნავ დაგვიანებით მოდის. ანუ პირველი ნაწილი პრეზენტაცია იმისა, რომ სადანიან რა ხდება, რაც არის აშკარად მეორე ხარისხოვანი, უნდა იყოს მეორე ხარისხოვანი, უფრო მეტად არის წარმოჩენილი და გაწელილი, ვიდრე ის, ამიტომ იკარგება ეს მთავარი მეჩვენება, რომ იკარგება. ანუ პრობლემა რაც არის დასრული, დაგვიანებულია ამ 25 წუთის განმავლობაში. მას ჭამს პირველი ნაწილი, აი ეს ექსპოზიციაზე ძახიან თეატრმცოდნები, ხო? რაც შეეხება მეორე სპექტაკლს, ანა დახურა ფანჯრები, სოფოს ნევრონში დავეთანხმები, თუმცა ხა ძალიან არ მომწონს ის ფაქტი, როდესაც ჩვენ ქართულ თეატრზე და თანამედროვე თეატრზე საუბრობთ და აი ეს პრობლემა არის და გვიხარია, როდესაც ამბავი არის მოტანილი. ეს ასე არ უნდა იყოს. ამბავი თავის თავად უნდა არსებობდეს, თუ რაიმე სხვა ჩანაფიქრი არ აქვს რეჟისორს. ხო, თუ სხვა გადაწყვეტა არ აქვს თუ რა, მაგრამ პირველ რიგში ძალიან კარგია, რომ ამ სპექტაკლში არ არის დაფურა ფანჯრები, არის ამბავი. ჩვენ ვხედავთ სცენაზე გარკვეულ ისტორიას. ეს არ არის ცუდი დასაწყისი მისთვის, თუმცა ტექსტი ახლა ითხოვს გახვეწას უფრო მეტად, უფრო მეტ სიზუსტეს ითხოვს ის. მე მართლა მიჭირს ყოველი სპექტაკლის მერე რაღაც კომენტარის გაკეთება და ბოლო დღეს ალბათ უფრო შევაფასებ. რატო? იმიტომ მიჭირს, რომ საერთოდ ძალიან რთულია ის პროცესი, აი აღქმის თვალსაზრისი, რაღაც თავდება და მე იმას აანალიზებით, სიმინო, გინდა რაღაცა პერიოდი, რომ ეს ყოველშენში დაალაგდეს. ან თუნდაც პირველ რიგში მოდის ის, რამაც გაგაღიზიანა სპექტაკლის ყურებისას. თქვენ ჩვენი ერთ-ერთი საუბრის დროს აღნიშნეთ და ჩვენ პრინციპში ეს თემა არ დაგვიგრძელებია. თეატრცოდნების შესახებ ვისაუბროთ და მე როგორც ერთ-ერთი თეატრცოდნე მინდა გითხრათ ამ ფესტივალს ვემადლიერებით, იმიტომ რომ ჩვენ და უპირატეს მეც მომეცა საშუალება ვისაუბროთ თითოეულ წარმოდგენაზე და ძალიან მიხარია თუ მათ ანუ იგივე ფესტივალის ორგანიზატორებს აინტერესებს ჩვენი აზრი. ჩვენთვისაც ეს არის ძალიან ისეთი გამოცდილება, რომ სპექტაკლის შემდეგ ვიწყებს ამაზე საუბარს, ანალიზს, კამათს. ეს არის ძალიან კარგი და ამ მხრივ ეს მიხარია, რომ ეს პრეცედენტი არის და იმედი მაქვს, რომ მომავალშიც გაგრძელდება, როგორც ერთ-ერთი პუნქტი და ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი ფესტივალის. იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვისაც, რომ გავიზარდეთ. ძალიან აცოცხლებს ფესტივალს ის ფაქტი, რომ თეატრის კრიტიკოსებიც ჩართულები არიან, შეიძლება რეჟისორებისთვის და სხვა ახალგაზრდებისთვის, რომლებსაც მონაწილეობენ ფესტივალზე, რაღაც თქვენი მოსაზრება იყოს საწყენი, მაგრამ საერთო ჯამში ეს მეკონი ძალიან ბუნებრივი პროცესია, ისეთი როგორიც უნდა იყოს. ხვალ უფრო გაწვირთული დღე გვექნება 5 სპექტაკლს ნახავთ და შემდეგ გთხოვთ ისე, რომ ვისაუბროთ.